მოგესალმებით ძვირფასი მეგობრებო, იგი ყრიბა ძალიან მაგარი სახლი, ძალიან მაგარი ფასად, უმაგრეს ადგილი, შუაგულ ვაკეში, აი მობრძანით, აი რავი, ვაკის პარკს გადაყურებთ, ძალიან მაგრესია, ფრთხილად იყავით, აი ძალიან აქ ბიძინა ივანიშვილის ნაკვალევია და ძალიან გთხოვთ რომ არ წამიშალოთ, აი ეს სახლი რომ მაჩუქე იმის მერე დარჩა და დარჩა. მობრძანით ეხლა დაგათვალიერებთ ჩემს ძალიან მაგრის სახლს, ესე იგი იყიდება ყველაფრით უზრუნველყოფილი სახლი, ავეჯით, ტექნიკით, მანქანით, პარკინგით, ყველაფრით. ოღონდ რეალური მყინველები გამომიხმაურენ, პროკურატურასთან და მაკლერებთან არ თანამშრომლობ რე. სახლს აქვს ოთხი კუთხე, სამი ჩვეულებრივი კუთხე და ერთი კუთხე არის საკუთარ შესვენებზე დასაფიქრებელი. აი ეხლა დავფიქსირებ ძვირფასი მეგობრებო. აი ეხლა ვფიქრობ, აი აი დავუჭე, აი ეს კუთხე უნიკალური კუთხეა. გამომყევით მობრძანით. ეხლა მე გაჩვენებთ უნიკალურ დუშკაბინეს, მობრძანით. აი ეს დუშკაბინა ძვირფასი მეგობრებო, ეს დუშკაბინა არის ტყვია გამომტარი ძვირფასი მეგობრებო. აი ბიძინა რო გამოდიოდი ხოლმე მიტინგებზე და აი ეს ედგა მაშინ და მე მაჩუქა ბატონმა ბიძინამ და აი გქონდესო და შენ აი აქ იქ იბენებიო და მინდა გითხრათ რომ ტყვია გამომტარის გარდა ისეთი არის რომ აი ხმაც არ გამოდის, საგ რო ლაპარაკობ შენ იღიღინო, თამამად შეგიძლია საქართველო აქ არის. ონკანი მაქვს უნიკალური, მარჯვე მიატრიალებ, ცხელი წყალი მოდის, მარცხნივ მიატრიალებ, ცივი წყალი მოდის. შუაში აწევ თუ არა მამაჩემის ქარხნით ღვინო მოდის რე. აი შესწაუნი. მოკლედ ძვირფასი მეგობრებო, როგორც გითხარით, ამ სახლში რჩება ყველაფერი, ავეჯი, ტექნიკა, სულ ყველაფერი, მაგრამ ეს სახლი არის უნიკალური კიდე იმით, რომ ამ სახლს აქვს არაჩვეულებრივი აივანი თავიდან ეს აივანი სულ სხვა მხარეს იყურებოდა, მაგრამ მე მთლიანად სახლი მოვატრიალებინე, თავის აივნიანა და ჩემი აივანი პირდაპირ უყურებს ბატონი ბიძინას აივანს რა. და აი აქედან ხმამაღლა ვუყვირი ხოლმე ყოველდღე რიტუალი მაქვს სხვათა შორის, რომ ბატონო ბიძინა, ძალიან მიყვერხე და აი ეს ეხო მიდის ხოლმე და ბატონი ბიძინას ფანჯარაზე აკაკონის, რომ ირაკლი ძალიან მიყვარს. აი მე მინდა გაჩვენო ძვირფასი მეგობრებო ეს უნიკალური მაგიდა, სადაც ამ მაგიდაზე დავწერე პირველად ლექსი ბიძინა ივანიშვილიზე, ბიძინა მიყვარხარ, ესეთი ლექსი იყო, ძალიან მოიწონა სხვათა შორის და მინდა გითხრათ რომ ამ მაგიდაზე არის დაწერილი ყველა ის მადლობა, რაც ბატონი ბიძინასთვის მithქვავს, ზეპირსიტყვიერად და წერილობითაც რა თქმა უნდა. და ბატონ ბიძინას აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობა მინდა გადავუხადო იმისათვის, რომ დროზე შემაჩერეთ და რო არ გავწუწკდი, ამისთვის დიდი მადლობა და რა ვიცი, ეს ყველაფერი რო წამართვით მერე ეს ქონება სულ ყველაფერი აგერ უკვე ჩემ სახლსაც ვყიდი და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ასე სახელოვნად დამაჩეჩენეკით. სახლს რა თქმა უნდა ეს დივანის მოყვება, ეს არის უნიკალური დივანი ძვირფასი მეგობრებო. ეს იყო როდინდელია, იცი, მე რო არავინ არ ვიყავი საერთოდ, არც ეს იყო ჩემთვის მანქანაც, სახლიც, რა ვიცი, ავტოფერეხიც, ყველაფერი. მაშინ ბერაც პროდიუსერი ვიყავი და ძალიან ბევრი ტკბილი მოგონება მაკავშირებს აი ამ ტახტზე. აი აქ მეძინა მე მინდა გითხრათ რა, აი ეხლაც რო წვევი ხოლმე ამ ტახტზე, ტკბილი მოგონებები მაგონდება რა, რომ ყველაფერი ახლა თვალწინ მიდგას რა და აი ეხლა თქვენ თვალწინ აი ესე რა იყო? რაც არ უნდა გადამიხადონ, მე ამ სახლის გამყიდველი არა ვარ. ორმაგი, სამაგი, ოთხმაგიც რო გადამიხადონ, არა, იმიტომ რომ ერთი ღამე დამრჩა აქ რო გავათენო რა და მეც აქ ერთი ღამე უნდა გავათენო, ჩემი საქართველო აქ არის. ირაკლი, რა წარმოდგენა გამართი აქ? საიდან გეცი ბატონო ბიძინა, ვინ მოჩულა იცი? არ მელოდი ირაკლი? აი ბატონო ბიძინა, აი სახლი უნდა გავყიდო რა ის რა. იძულებული ვარ რა. ჩემი სახლი კაცო? თქვენ რომ მაჩუქეთ ეგ სახლი უნდა გავყიდო, ხო რომ აი გირაო მაქვს გადასახდელი და მინუჟდენი ვარ რა გადასახდელი. რას მელაპარაკები კაცო? დიახ. კაცო, რით ვერ გაიგე შენ, რომ ეს სახლი კი არ გაჩუქე, გათხოვე და ახლა არაბებზე გავაქირავე, ხვალ უნდა შემოვიდნენ. დაცალე. კი რა ბატონო ბიძინა რაღაც იქნება არც წასასვლელი მიენიმა რაღაცი გამიხერხებთ იქნება ცოტა ხანი. თუ არც წასასვლელი არა გაქვს, მაშინ გადაგიყვანენ მიუსაფარ პოლიტიკოსთა თავშესაფარში. დავრეკავ და გადაგიყვანენ. მაშინ კარგი ვოლიერი მინდა. კარგ ვოლიერში შემასახლეთ მაშინ. კარგი, ლუქს ვოლიერს ავარჩევინებ შენთვის. გინაცვალი ბატონო ბიძინა. გადი ახლა მოვწყდი თავიდან. მაინც უყვარენ ხო ხედავთ? გადაცემის სპონსორია ფრანგული პრემიუმ ბრენდის ესტედერმის ხაზი ინტენსივ, კანის ინტენსიური დატენიანებისა და სიჯანსაღისთვის. ესტედერმი ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.